Nino Nodia, PR manager. Განათლებით ხელოვნებად მცოდნე Nino Nodia ახლა პარფიუმერულ მაღაზიათა ქსელ Vulevos PR manager-ია. Მუშაობა 17 წლის ასაკში დაიწყო და მეორე არხზე გადაცემების, დუშაშისა და კლიპ მიქსის ავტორი და წამყვანი იყო. მონაწილეობს რეიტინგულ ტელესერიალში ჩემი ცოლის დაქალები. მოგესალმებით. Და პირველ რიგში ყველას მინდა რომ ჯანმრთელობა გისურვოთ. როგორც თქვენი, ასევე ჩემი დღის განრიგიც რადიკალურად არის აბსოლუტურად შეცვლილი, მაგრამ მეც ვსწავლობ როგორ ვიპოვო ამ ყველაფერში პოზიტივი. არ დაგიმალავთ და ძალიან ხშირად, როდესაც დილას ვიღუძებდი და ჩქარა მიუბოდი ერთ სამსახურში, მე იქიდან სულ სადღაცა მიჩქარებოდა, იქიდან მე ბავშვები, მე მიოცნებია, რომ ნეტა გათენდეს ესეთი დღე, როდესაც მე აი ამ სირბილში და სულმოუცლელობაში არ ვიქნებოდი. აი, დადგა ეს დღეც და ამიტომაც მინდა, რომ მაქსიმალური პოზიტივი ვიპოვო ამ დღეებში, მაქსიმალურად მოვასწრო ყველაფერი ის, რისი მოსწრებაც მუდმივად მინდოდა და აქედან გამომდინარე, არც ისეთი რთულია ჩემთვის, მართალი გითხრათ, თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ადამიანებთან აი ეს უშუალო კონტაქტი ძალიან მომენატრა და ეს ძალიან მიჭირს. მაგრამ, ნუ, იმედია, რომ ძალიან მალე ჩვენ კვლავ შევძლებთ ამ ყველაფრის აღდგენას. ეხლა რაც შეეხება ჩემი დღის განრიგს. დილას ბავშვებს აღვიძებს თავისი მაღვიძარები და მოკიდებლად საუზმობენ და მიდიან თავთავიანთ ოთახებში ონლაინ სკოლაში. ცოტა ხანში მეც საუზმობ, ვიღუძებ საუზმობ, მეც მივდივარ ჩემს ონლაინ სამსახურში, ასე ვთქვათ, და პარალელურად ვიწყებ იმაზე ფიქრს, თუ რა სადილი მოვამზადო ოჯახის წევრებისთვის. ცოტა იუმორიც უნდა ჩავრთო და ვთქვა, რომ როდესაც კორონავირუსის ეგრეთ წოდებული არდადეგები მარჩება, მე ჩემს მრავალ პროფესიას კიდევ ორს მიგუმატებ. ეს იქნება შევწარეულობა და ფოკუსნიკობა. ეს უკანასკნელი, იმიტომ რომ საიდან რას ვაკეთებ, რაღაცებს მიქსავ, რაღაცა არარსებულ ინგრედიენტებს ერთმანეთს ვუმატებ და ექსპერიმენტებს ვატარებ, მოკლედ რომ ვთქვათ. ხშირ შემთხვევაში ეს ამართლებს, იმიტომ რომ ბავშვები ყოველჯერზე მეუბნებიან, რომ ძალიან გემრიელად მომზადდა მათ სადილი. ხოლო ჩემ მეუღლე, მე მგონი შეშინებული იმისგან, რომ არ დარჩეს, შიმშილისგან არ მოკვდეს, ყოველჯერზე მაქეზებს და მეუბნება, რომ ყოველ დღე უკეთესი და უკეთესი ხდება ჩემს მიერ მომზადებული სადილები. რეალურად როგორ არის მართალი ვკითხოთ, არ ვიცი, მაგრამ მე, როგორც მაღალი პასუხისგებლობით გამორჩეული ადამიანი, ვცდილობ, რომ მთელი სული და გული ჩავაქსოვო იმ საქმეში, რასაც ვაკეთებ. დღის მეორე ნახევარს ვფუთმობ ჩემ თავს, ვეძებ ინტერნეტში და ვპოულობ ყველა იმ ჩემთვის საინტერესო სპექტაკლი, იქნება ეს კონცერტი, თუ რამე წარმოდგენა, რომელიც ნახვაც ყოველთვის მინდოდა და დრო არ ყოფნიდა. ასევე ვპოულობ რაღაცა ფილმებს, მუდმივად ვერასოდეს ვერც ტელევიზორს უყურებდი, არ მქონდა ამის დრო და ეხლა ამას ყველაფერს მინაცხავრებ. წიგნებს ვკითხულობ, რომელიც მაინტერესებს, სტატიებს ვეძებ და მათაც ვეცნობი. მეგობრები მუდმივად ერთმანეთს მოგდებთ რაღაცა ლინკებს, რომ უცოდ ეს ნახე, მერე ის ნახე, თან რაღაცა ჩეთი გვაქვს სხვადასხვა, ესე ვთქვათ, მესიჯების და მუდმივად ერთმანეთს ამხიარულებთ რაღაც სხვადასხვა პოსტებით, იქნება ეს თუ ინფორმაციით. ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩემს სახლში, სადაც მოვცხოვრობ, ერთი სართული ზემოთ ცხოვრობ ჩემი საუკეთესო მეგობარი, ხოლო ორი სართული ქვემოთ ბავშვების საუკეთესო მეგობარი. და ზუსტად იმ პასუხისგებლობის გამო, რომელზეც მე ზემოთ გესაუბრებოდით, ჩვენ ერთმანეთთან არ დავდივართ. მართალი ძალიან გვიჭირს, მაგრამ როდესაც ძალიან გვენატრება ერთმანეთი, აივანზე მოვიხმობთ ხოლმე ერთმანეთს და იქიდან ჩვენს ბედზე შახმატურად ვართ განადანაწილებულები და ერთმანეთს ვუყურებთ და შორიდან რეალერსებით და ვუზიარებთ ჩვენს გზობებს. რაც შეეხება სხვა, მინდა გითხრათ, რომ ძალიან რთულია ესე რადიკალურად შეცვლა.
ცხოვრების წესის, მაგრამ მე მაინც ვიმედოვნებ, რომ აუცილებელია ყველამ გავითავისოთ ის პასუხისგებლობა, რომელიც ამ წუთას თვითონ ჩვენგანს ეკისრება. ეს არის პასუხისგებლობა არა საკუთარ თავზე, იმდენად რამდენადაც ჩვენს გარშემო მყოფებზე, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში გაასმაგებული უნდა იყოს ეს პასუხისგებლობა, რადგანაც ჩვენ მარტო ჩვენს ჯანმრთელობაზე არ ვსაუბრობთ, ჩვენ ვფიქრობთ იმაზე, რომ არ ვიყოთ ვინმესთვის რამე ზიანის მიმტანი. აქედან გამომდინარე, ყველას გთხოვთ, რომ შეიკავოთ თავი მაქსიმალურად, დარჩეთ სახლში, რათა დროულად მოხდეს ამ უხილავი ვერაგი მტრის დამარცხება და მერე ასმაგი ძალით შევძლოთ ყველამ ერთად ბედნიერად გაგრძელება ჩვენი ცხოვრების, რომელიც თურმე ძალიან მრავალფეროვანია, მიუხედავად იმისა, რომ სულ წუწუნებთ, რაღაც მეტი გვინდა, თურმე ძალიანაც საინტერესო ცხოვრებით ვცხოვრობთ, ბევრი რაღაცის გაკეთება შეგვიძლია კიდე, ამიტომ რაც შეიძლება მალე დაბრუნდეს დრო, როცა ჩვენ მაქსიმალურად გავაკეთებთ ჩვენი ძალების, ასე ვთქვათ, რეალიზებას. ჯანმრთელობას გისურვებთ პირველ რიგში ყველას, იმედი მაქვს, რომ მალე შევხვდებით. ტელეკომპანია Music Box-ი მოგიყვებათ იმის შესახებ, თუ როგორ იყენებენ თვითიზოლაციის პერიოდში თავისუფალ დროს ქართველი ცნობილები.